მოგესალმებით. ამ ვიდეოში მინდა განვნახოთ თუ როგორ შეგვიძლია მარტივი დოლს შეტევის განხორციელება ბიტკოინით და ასევე როგორ შეგვიძლია მისგან თავდაცვა. თუმცა, სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ ამ თემაზე, გეტყვით რომ ახლახან გაეშვა ჩვენი საიტი, ეს არის uct.lg, რომელზეც შეგიძლიათ შეხვიდეთ და პროგრამირების კატეგორიაში ნახოთ საინტერესო ინფორმაცია, მათ შორის ვიდეოების უფრო ცელი ვარიანტები, უფრო მეტი ინფორმაცია ვიდრე ვიდეოებში საუბრობ დროის შეზღუდვის გამო. ასევე გირჩევთ რომ დაგვიმატოთ Facebook ჯგუფში, რომლის ლინკიც იქნება ასევე ვიდეოს ქვემოთ, სადაც უფრო უკეთ შეგვიძლია გავიცნოთ ერთმანეთი და უფრო მეტი ვისაუბროთ პროგრამირების ენა Python-ზე, თუ რა თქმა უნდა დაინტერესებული იქნებით თქვენს ამ მიმართულებით. და უკვე მოდით დავუბრუნდით ჩვენს დღევანდელ თემას. ეს არის საიტი, რომელიც უბრალოდ გაშვებულია Google Cloud პლატფორმაზე. ეს არის Flask-ის ძალიან მარტივი აპლიკაცია, რომელიც უბრალოდ გვიჩვენებს Hi-ს, უბრალოდ გვესალმება. დღეს ჩვენ მიზანია დავტესტოთ, თუ როგორ შეგვიძლია აი ამ საიტის გათიშვა საკმაოდ მარტივად. ეს არის პოსტი, რომელიც შეგიძლიათ რომ ნახოთ საიტზე, სადაც მითითებული ასევე კოდის ნაწყვეტებიც, რომელიც პირდაპირ შეგიძლიათ დააკოპიროთ და გამოიყენოთ ძალიან მარტივად. ასევე მითითებას მიაქცეთ ყურადღება, რომ ეს ვიდეო განკუთვნილი არის მხოლოდ საგანმანათლებლო მიზნებისათვის და არ არის მის გამოყენება რეკომენდებული, რა თქმა უნდა, არანაირი უკანონო ქმედებისთვის, რაც გულისხმობს იმას, რომ თქვენ არ გაქვთ უფლება დააზიანოთ ვინმეს ინფრასტრუქტურა, თუნდაც აი ამ მარტივი შეტევით, იმ შემთხვევაში თუ მათ, რა თქმა უნდა, დაცვა არ აქვთ ამ შეტევისთვის, შესაბამისად განხორციელებული, შეიძლება რომ მან საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენოს კონკრეტულ კომპანიას, კონკრეტულ პიროვნებას, არ აქვს ამას დიდი მნიშვნელობა და აუცილებლად გამოიყენეთ ეს მეთოდი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ თქვენ მიღებული საიტის მფლობელისგან შესაბამისი ნებართვა, ან საიტს ფლობთ, რა თქმა უნდა, თქვენ. და მოდით დავიწყოთ. პირველ რიგში განახებთ ორი ტერმინალის ფანჯარას. პირველი ტერმინალი ეს არის სერვერი, რომელზეც გაშვებულია აი ეს საიტი, ანუ რომელი სერვერიდანაც მოდის პასუხი აი ამ IP მისამართის შესვლისას. რა თქმა უნდა, ეს IP მისამართი შეიძლება იყოს ნებისმიერი სხვა დომენიც, მაგრამ ამას არ აქვს, რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა. და უკვე ვარ აქ მეორე სერვერზე, რომელზეც გაშვებული მაქვს Python-ი, რომელზეც დაინსტალირებულია Python-ი და რომელსაც გამოვიყენებ აი ამ პირველი სერვერის გასათიშად, შესაბამისად აი ამ საიტის გასათიშად დროებით. პირველ რიგში გავხსნი აი ამ ფაილს, რომელიც მითითებული იქნება ასევე პოსტში და როგორც ხედავთ ძალიან დიდი ნაწილი ამ ფაილის არის კომენტარები და კოდი, რომელიც მუშაობს ძალიან მცირე ამოცულობით, თუმცა საკმაოდ დიდი ზიანის მიმოტანა შეუძლია, თუ სერვერი არ არის სათანადოდ დაცული, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ამ ფაილის მუშაობის პრინციპი არის საკმაოდ მარტივი, უბრალოდ საჭიროა რომ გამოვიძახოთ Python-ის სამით, გავუშვათ, შემდეგ ფაილის სახელით spy და მივაწოდოთ არგუმენტებად ჩვენთვის სასრული რაოდენობის რიცხვი. მაგალითად, თუ მე აქ მივუტითებ 10-იანს, ეს პარალელურად გაუშვებს 10 threads, ანუ წარმოიდგინეთ დაახლოებით რომ 10 ადამიანი იჯდეს ერთმანეთს გვერდიგვერდ და 10 ადამიანი არ refresh-ებს ერთ და იგივე საიტს. ნუ თითქმის იგივე სიტუაცია, ანუ ზუსტად იგივე სიტუაცია არა ტექნიკურად, მაგრამ ჩვენი მიზნებისთვის ამას არ აქვს ახლა დიდი მნიშვნელობა. გაუშვება აი ამ პროგრამას და დავინახეთ დაეწერა 10-იანი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე 10 პარალელური, თითქმის პარალელური threads შეიქმნა, რომელიც გზავნის მოთხოვნებს აი ამ საიტზე უსასრულოდ. თუ დავარეფრეშებ საიტს, ხედავ რომ არანაირი პრობლემა საიტს არ აქვს და ჩვეულებრივად მუშაობს. ოდნავ თითქოს რაღაცნაირად უჭირს, მაგრამ დიდი არაფერი. ასევე მოდით გავხსნია HTOPS. ჩვენ ვართ აი ახლა სერვერზე და როდესაც პარალელურად შედის 10 request-ი, სერვერის დატვირთვა არის რატომღაც 100%, 98, 100, მაგრამ რეალურად წითელი არ არის, ეს უნდა იყოს წითელი. არავიშავს ამას, გავაციტლებთ. მოდით ამ შემთხვევაში გამოვხდავ ამ Python-ის პროგრამას და დავაგვირდეთ სერვერს, რომ ამ სერვერზე დატვირთვაც შემცირდა და გადაგახდა ნული და საიტი კვლავ მუშაობს. ამის შემდეგ ცოტა უფრო გავართულოთ მოდი ამოცანა, უფრო სწორად საინტერესო გავხადოთ ჩვენი ამოცანა და გავუშვათ უფრო მეტი რაოდენობის thread-ი და გავუშვათ 300. დავაგვირდეთ ასევე სერვერს და დავაგვირდეთ საიტს. გავუშვი 300. და თუ დავაგვირდებით სერვერს, უკვე არის 100% და გაციტლდა. ანუ სერვერი ვეღარ აუდის, ასე ვთქვათ, ამ მოთხოვნებს და დავაგვირდეთ უკვე შეცვლის ტექსტებს, რომელიც პროგრამის მუშაობის პრინციპიდან გამომდინარე მხოლოდ იმ შემთხვევაში იბეჭდება, თუ რაღაც ხარვეზი ხდება. ამ შემთხვევაში ეს არის 502 ერორი, bad gateway, და თუ დავარეფრეშებ მე საიტს, ხედავ რომ საიტზე შეცვლას ვეღარ ვახერხებ, გამომდინარე იქიდან რომ იმაზე მეტი request-ი შედის წამში საიტზე, ვიდრე საიტ შეუძლია მისი დამუშავება.
და დროდადრო ძალიან შეიძლება შეიძლება რომ მაინც მოახერხოს, მაგრამ როგორც წესი რეკვესტების უმეტესობა ვერ მუშავდება საიტის მიერ. და ამ შემთხვევაში თუ 300-ზე უფრო მეტ წრეს გაგზავნით და კომპიუტერზეც შეუძლია ეს ფიზიკურად გააკეთოს, ანუ თითქმის 99% მიუწვდომელი გახდება საიტი მომხმარებლებისთვის. დაუწები control C-ს და როგორც ხედავთ, საიტი ჩაერთვება ძალიან მალე. ამ შემთხვევაში ვიყენებ Nginx-ის servers application Nginx-ის reverse proxy ქართულად, როგორ იქნება ნამდვილად ვერ გეტყვით. მოკლედ ვიყენებთ Nginx servers აპლიკაციად, ასე დავთქვათ. ამის შემდეგ მოდით HTTPS დავხურავ და გადავიდეთ უკვე სერვერის კონფიგურაციის ნაწილში, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ შევზღუდოთ აი ამ კონკრეტული IP მისამართიდან ერთ სამში შესული მოთხოვნების რაოდენობა. ანუ მე თუ დავუშვათ ეხლა გზავნიდი რამდენიმე 10-ს, რამდენიმე 100 მოთხოვნას და ეს სერვერი მიგზავნიდა შესაბამისი რაოდენობის პასუხებს, იმისათვის რომ ასეთი შემთხვევები აღკვეთოთ, საჭიროა შევიდეთ ჩვენი სერვერის კონფიგურაციაში. Nginx-ის შემთხვევაში მე ვიყენებ ამ შემთხვევაში Ubuntu-ს ასევე ოპერაციულ სისტემას. საჭიროა შევიდეთ etc nginx site available და ჩვენი საიტის კონფიგურაციის ფაილის სახელი, დავწერთ enter-ს და ვხედავთ აი ეს კონფიგურაციის ფაილს. აი ეს ფერადი ხაზები როგორც წესი არ არის ხოლმე და დანარჩენი ნაწილი შეიძლება იყოს ოდნავ სხვანაირი, თუ იქნება დავუშვათ SSL სერტიფიკატი და ასე შემდეგ. და უკვე მოდით აი ამ ხაზებს მოხსნით კომენტარების სტატუსს და დავაკვირდეთ რა შეიძლება. პირველი ბრძანება რომელსაც ვხედავთ არის limit rec zone, რომელიც აკეთებს იმას, რომ ქმნის ახალ ლიმიტების შეზღუდვის ზონას, ანუ დავუშვათ რაღაც სახელს არ ქმნის რაღაც წესს, რომელსაც შემდეგ უკვე ვიყენებთ შემდგომში. ამის შემდეგ ხედავთ binary remote address, რომელიც აღნიშნავს ინდივიდუალურ უნიკალურ IP მისამართს. შემდეგ არის უკვე ზონა my limit, ანუ ეს იქნება სახელი მე ამ კონკრეტული წესის, რომელსაც შეგვიძლია შემდეგ მოიხსენიოთ ეს ზონა და გამოიყენოთ სერვერის ბლოკში. 10M აღნიშნავს 10 MB, ანუ 160,000 IP მისამართის შესახებ მოხდება ინფორმაციის შენახვა. ოპერაციული სისტემის ოპერატიულ მეხსიერებაში და rate შემდეგ არის უკვე 10 rates, 10 requests per second. ანუ ეს ნიშნავს, რომ წამში მაქსიმუმ 10 მოთხოვნას მიიღებს ერთი უნიკალური IP-დან სერვერი. და უკვე ამის შემდეგ დავამატეთ location-ში. ანუ ეს არის სერვერის, ანუ ეს არის საიტზე შესვლისას index query, ანუ აი აქ იგულისხმება ერთი სლეში. აქ რომ იყოს დავუშვათ login, იქნებოდა login-ი და აქ შეგვიძლია რა თქმა უნდა შევცვალოთ ეს და გავხადოთ login-ი, მაგრამ ამ შემთხვევაში არ არის ეს ჩვენი მიზანი. წავშლია კაც. და ოპს. Limit rec zone-ში ან უბრალოდ დავწერეთ my limit და წერდით მე და სერვერის ბლოკის დანარჩენი ნაწილი არ შეგვიცვლია. დავწერი control x y-ს შევინახავ. ეს ხო nano იყო ეს editor-ი. და უბრალოდ სერვერს გადავარ სტარტეპ, ანუ თავიდან ჩავდურთავ რომ ეს ულებები შეინახოს. დავაროთ რამდენიმე წამი და უკვე მზადა. ანუ საიტი უკვე მუშაობს. თუმცა მე თუ ამ შემთხვევაში ვცდილობ უკვე შევეცდები რომ გავგზავნო წამში 300 რეკვესტი, დავაკვირდეთ შეცდომის ტექსტს, ეს არის უკვე არა 502, არამედ 503, რაც ნიშნავს service temporary unavailable. შეცდომის ტექსტი არის ეს და თუ დავარეფრეშებ მე საიტს, ხედავ რომ არანაირი პრობლემა არ აქვს საიტს, რადგან მოდით კლავ ეჭრებ იმ მოთხოვნების აბსოლუტური უმრავლესობა რომელიც შედის, ანუ პასუხად იღებს 503, ანუ წამში 10 მოთხოვნაზე მეტი რაც კი შედის, ყველა სერვერი Nginx-ი უბრუნებს პასუხს 503 errors, შესაბამისად არაძლევს საშუალებას რომ უკვე წავიდეს უფრო წინ და რაღაც კონკრეტული ოპერაციები შესრულდეს დაუშვათ ოპერაციულ სისტემაში. საიტი მუშაობს და როგორც ხედავთ დატვირთვაც არის ძალიან დაბალ დონეზე, ქვედა დონეზე ყველაფერს ამ შემთხვევაში Nginx-ი ძალიან მარტივად აგვარებს. ამ შემთხვევაში დავწერი control C-ს და უბრალოდ ამ პროგრამას გამოვხტავ და დავაკვირდეთ რომ სერვერ საიტი კლავ აგრძელებს ფუნქციონირებას და დატვირთვა გახდა კლავ 0%. ამით შეგვიძლია უკვე ეს ნაწილი დავასრულოთ. გაითვალისწინეთ კიდევ ერთხელ რომ ეს ყველაფერი არ გამოიყენოთ იმის დასაზიანებლად და დაგვემატეთ აუცილებლად Facebook ჯგუფში თუ გაინტერესებთ პითონი, გადაავლეთ თვალი ჩვენ საიტს და გვირჩეთ თუ ისი დახვეწა შეგვიძლია, ან რა უბრალოდ რაღაც პატარ პრობლემას თუ ნახავთ აუცილებლად დიდად დაგვეხმარება ეს დახვეწაში საიტის. და ხო, დღეს შეგვიძლია ამით დავასრულოთ. თუ რაიმე კითხვა გექნებათ, რა თქმა უნდა შეგიძლიათ დატოვოთ კომენტარი აქ Facebook-ზე ან ისმის სხვა საკომუნიკაციო საშუალების გამოყენებით. მომავალ შეხვედრამდე.